მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ისევ დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Red Dead Redemption 2-ს. წინა ეპიზოდი Red Dead-ის რა თქმა უნდა მოგეწვათ, იმიტომ რომ Red Dead-ის ეპიზოდები ყოველთვის მოგწვათ და აგროვებს ხოლმე ესე 500 ლაიკებს. დღეს ისევ Red Dead-ს ვითამაშებთ, მაგრამ დღეს ცხოველების მოკვლას არ ვაპირებთ. დღეს მინდა რომ რაღაცა პატარა ახალი ჩელენჯი შემოვაგდო. მინდა რომ Bounty Hunting-ის მისიები შევასრულო, ოღონდ კვლავ მხოლოდ მშვილდისის მეშვეობით. გამოდის რომ იარაღის გამოყენების უფლება ამ ვიდეოში არ მაქვს. ახლა შევდივა Roach-ში, სადაც მელოდება პატარა Bounty Hunting-ის მისია. მაგრამ აქვს ეს პატარა stranger მისია, რომელიც, ჰავი, შევასრულა რატომაც არა. გამარჯობა. აუ, კაი კაცო, რა სლაპარაკობ? მინა ტიპი გალიშილი მთვრალი გდია. ოღონდ ღმერთო, ანუ რა საჭირო იყო ესეთი რაღაცები? მოგეთ როგორც ჩანს, ეს კაცი რაღაცას უჩივებს, მთელი ცხოვრება წამართვესო, დრომ წამართვა მთელი ცხოვრებაო. მე ყოველთვის ესეთი არ ვიყავიო, ეგეც გითხრა. აი, ჰა, თქვი ეხა რა ჯანდაბა გინდა ჩვენგან კაცო, მოვედით და სახმარებლად ხო და გითხარი რა ჯანდაბა გინდა, რომ მოგიტანოთ. Yes, არტური მიდის ისევ კიდევ ერთი კაცის დასახმარებლად. Let's go, brother. Let's go. მაგისთვის ვარ შექმნილები. ესე იგი, როგორც ამ კაცმა გითხრა, მას დაუყადაღა სახლი ბანკმა, იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა ფული არ ქონდა რა, რაღაცა ბანკზე სესხი თუ რაღაცა ჯანდაბა და ბანკთან მისთვის უფლებას არ აძლევენ. ჩვენი მიზანი კი არის რომ ამ სახლში შევიპაროთ და ავიღოთ ამ ადამიანის ძველი პისტოლეტი, ციგნი და კიდე რაღაცა დამავალა, მე მგონი დანა ზუსტად აღარ მახსოვს. ბიჭო, ამ Red Dead-ში ანუ რაღაც საინტერესო ხდება რა. ამდენი ხნის განმავლობაში რატო ინახავს ამ ჩემკვდარ ლეგენდარულ ცხოველებს არმეს? მისა ეს არის ლეგენდარული მელა და კიდია ქაგდია იმენა. როდის მე ეს მოუკალი ხო არ გადაო? კიდე კაი რომ ისინი ან სახლი შორს არ არის, რადგან უფრო მარტივად და სტრაფად შემიძლია დანიშნულების ადგილზე მისვლა. ბიჭო, ამეების ჩაბარება ხო სუმავიწყდება ამ ლეგენდარულ ცხოველებს? კლავ ხოცავ და მე მავიწყდება რომ წავიღო და ჩავაბარო იმაში, რა ქვია, ტრეფერში, რომ რაღაცეები გავაკეთო მე ამ იმეების. ბიჭო, რა ჭირს ამის პალტოს? ლეგენდარი ხო არ არის ჩემი, რა ბეტმენი ვითაა გამოშვედილი. რაღაცა გაასწორეთ, მო გაიბაკა თუ რა არის? What the hell, man. ეხა კიდე ეგრე იზოს და მომიშლება ნერვები. არა, ბაიც ეგრე ხედა. I mean, what the hell is this, man? ისე ერთი ირმის მოკლა არ მაწყენა, იმიტომ რომ უი, იარაღის გამოყენების უფლება არა მაქვს. მე მაპატიეთ, უფწებ შულდის არის დავაძროთ და შულდისით მოკლათ. აუ, იმენა ნადირი თუ არ ვი? აუ, იმენა ნადირი ვარ, ძმაო, ჩეულები. ვაში დედაის კი არ გამომიყენებია და მოძრავირებს გავარტყი ეგრევე. აი, გავსკინოთ, მართალია ორი ტყვია და სჭირდა ერთი აი ეგ გავარტყი სადღაცა და მეორე კისერში და დაიბრიდა, მაგრამ ოკეი, სამაგიეროდ ხორცი გამოგადგება, ანუ ეს ტყავი დიდათ არ მაინტერესებს, ასე რომ აქვე დავაგდებ. ხორცი გვაქვს შესაძლოა. საჭმელი გავჩითეთ. ოპა, ეს სახლი არის, ძმაო, ეს სახლია, აბა მოიტა, შევიციოთ. ესე თუ არა, ეგ არის, ეგ სახლია. ვინმე არის და შიგნით თუ არავინ არ არის, შიგნით ძალიან მაგარი იქნება. არა, ღადაობ, ძმაო. ეს ისბარნი არ არის მისის დროს რო ჩვენ ვიმალებოდით, მატარებელი რო გავძარცვეთ? მე მგონი ეგ არის, ბიჭო. და ამ სახლში გვიწევს შესვლა? ანუ რამდენად არის დაკავშირებული ეს მისიები ერთმანეთთან თუ დაამუღამით? ისე კი ღირსია რომ ეხა არის ავქნა რა, აი არ შევიდე და არ მიუტანო იმას თავისი რაღაცეები, იმიტომ რომ მაგან ჩაგვიშვა რომ აგე იქ ბარში ვიღაცა შეძრაო, დამპალი ეგ. მაგრამ არა, უშავს შევიდეთ, არ არის პრობლემა. Search the house for Compson's watch, pistol and ledger. აჰა, საათი მე მაპატიეთ დანამეთქი. By order, job, preparation order. აჰა, როგორც ჩანს ეს ნოუთი გეუბნება რომ აქ შესვლა არ შეიძლება, რადგან მთელი ქონება გადაეცა ბანკს, რადგან იმ დეგენერატმა ვერ გადაიხადა სესხი. არგი, არ არის პრობლემა, მე მგონი უკნინა უნდა ქონდეს შესვლა, ანუ შესვლელი უეჭველი. ოპანა, იზიზე, ძმაო. აბა ეხლა აქ ვნახოთ სიტუაცია დავათოროთ. მე მგონი სრულიად გადაუხვიეთ ვიდეოს აზრს, მაგრამ არა, უშავს, უფრო საინტერესოა, მეეგრე მგონია. კაი, აქ რეები გვაქვს ეხა. ვა, რა სურათი გავაძრეთ, ძმაო, რაღაცა ძველი ფოტოები მევასება. აბა ერთი დავათოროთ, შემიძლია დათვალილება? ანუ როგორ ავიღო? ვერ ვიღებ ხალხო. გადისო ხალხო, მაიც ორი ძამით ესე რო დავიჭირო, ესე აჰა, examine, there we go. ცოტა ისუნდოდა რა მიმართულებების დაჭერა. ეს ის კაცია, ბიჭო, აქ ნახეთ რა კარგად გამოიყურება და იგ რა საგავს ეს უპატრონო. აი, ეს დაუდოთ. ვაიმე? ვიღაცა პისტოლეტით. ეს ის პისტოლეტია, რომელიც უნდა მოიპაროთ. მოიპაროთ რა, ავიღოთ. მოდი, აბა მოდი. ვაიმე? Finders keepers კი არა. გაიჭედა, შედაგავო, გაიჭედა. მოდი, აბა მოდი. მოდი, ნახავ ეხა მაგ პისტოლეტს, ასაც უზავ. Don't knock. მოდი, შენაგავო. შენ თუ არ დაგჭიხო, შენ თუ არ აგლესო, შედამპარო. აი, ეგრე, იმენა გულში, ვაიმე, გულში გაუყარე ჩემი პირდაპირ დანა. აბა სადა ხარ? შენაგლო. ვისა, დაგჭიხო, სახეს გაგაძვი. აბა, მოდი, აბა. დამარტყება, აბა დამარტყი, შენაგავო. აი, ეგრე.
დამპალი გენერატორი. ისა ერთი რაღაცა დავაშავე, დანით არ უნდა ის ბეკრა ვეჩალეჩა. მაი ხელით უნდა გამეძუყნა რა, სერიოზულად. აი გავლუთოთ, აბა არა, ქურდი არ მიდაგ, მადლობთ. გავლუთავ პროსტოს შეიძლება. ლუთს დევიგო, დევიგო. მადლობთ, მადლობთ. აა ლუთში მე მგონი კაი რაღაცები უნდა კონდეს და კაგრას ის პისტოლეტიც დავითრიეთ. არაფერი არ ქონა უმბედურს. აი კომპტონის პისტოლეტი. This is my pistol man. აუ ჩემ წოდა ვიტოვარ შეიძლება? ნე, სუდია. მარა კაი პისტოლეტი კი არის, მაგრამ იმენა ძალიან ძველი პისტოლეტია რა, რაღაცა მე-16 საუკუნის პისტოლეტი არის, მე-18. ესეც გავლუთ, აბა ეს ჯიგარი შეიძლება ამას მაინც კონდეს, რა მე იმას არ ქონდა არაფერი, რა გავლუთე. There we go. არაფერი არა აქვს, ბიჭო, ესეთი გაღატაკებული არა ვინ არ ვიცი ძმაო, მაგრამ პრინციპში ეხა გაღატაკები როარი ყოფილიყო, ენა კახ შემოვიდოდნენ გასაძარცო. მაიცა. ეხა აქო თქვენსო ჩასასვლელი არისო, იქ სურათი ეხა და აი ზუსტად აი ამას ვეძებდი ჯიგარო open. იმედია ქვემოთ საშინელებები არ დამხვდება, იმიტომ რა დონეზეც მე Red Dead-ი ვიცი, არც ერთი სარდაფი არ მინახია, სადაც 1-2 ტრუპი მაინც არ ეგდოს. და იმედია რომ აქ სიმშვიდე იქნება. აბა ჩავიდით. მოიცა ეს განათების ბაზარი ხო შემეძლია ლამპირისთვის ამაქ თუ მაკობში. ანუ ისე ვაიცო, იცოდეთ Red Dead-ში აი ლამპი ვაფშე არ გამომიყენებია და თან მეგონი არც მაქვს. არა მაქვს, მაქვს. ო ლამპი არა მაქვს, მაო რა სიძახიე, როგორ შეიძლება ლამპი არ მქონდეს? მაგრამ აი არა უშო, ისე ჩავიდეთ აბა. იმედია საკმარისად ოპანა. ოპანა, აკრები ხდება ძმაო. ეს ჯაჭვები რაღაცას მიგვანიშნებს არა მე მგონი, ჰა? აი არ არის პრობლემა, მოდი ჩვენ ნაწილს გავყვეთ, ის ციგნი თუ რაღაცა უნდა ვიპოვო, ეს ლეჯერი უნდა ვიპოვო. ეგზამენ. აქ მე მგონი რაღაც საინტერესოები ეწერება, რასაც მე უყურებ. არ არსებობს ძმაო, მონების ციგნი აქვს ტიპს. ანუ ახლა რასაც ვაკეთებთ, მონის ფასებს კითხულობს, ანუ what the hell man. ანუ ის ტიპი დასაბრედი არის ჩემი კაი. ანუ ამ შეხედეთ, ანუ სარდაფში მეთქი ტრუპები იჩთება მეთქი და ტიპ სარდაფში ყავდა მონები აზემოდით რა და მონებს ყიდი და $18 თითოს ზოგ 17-ად. ეს რა ვიცი ხა რაზია დამოკიდებული აზია რა ვარი ფასები დიდად მონათფლობელი არ ყოფილი ვარ არაზო ცხოვრებაში ჯერ ალბათ ჯერ რა იცით რა დრო მოვიდეს და ეხლა დამრჩა ერთადერთი საათი საპოვნელი და შეგვიძლია მოვიქესტოთ აქედან. აკი ო აქ რაღაცები ჩითავს ძმაო. ეს რაღაცა წერილი, ეს წერილი რას გვეუბნება წარმოდგენა არ მაქვს. ნახოთ ეს წერილს წავიკი ვითხოთ გავერკვეთ. მიყვარს ეს სიტუაციებში გარკვევა. აუ ჩემი კაი აზე მოდი ბიჭო და ეს არის წერილი რომელიც მოუვიდა პლანტაციის მფლობელს რომ თქვენი დახმარება აღარ გჭირდებაო და ესე იგი ეგრე ჩაუწვა მონების ბიზნესი. მაგრამ ნუ არა უშავს. არა პრინციპში უშავს. ეხა ის შემდეგი მისია თუ გაიჭითება და იმას თუ მიუტან. ის დაპირ თავში დავაჭედებ ტყვიას, იმიტომ რომ ეგ იყო დამპალი ნაგავი. ახინა შემიძლია გაღება? არა. აჰა, შინა ჩაგედილი. აი შეიძლება შემოვედით კი არ მახსოვს ვაფშე და. აი არ ვიცი კომენტარებში დაწერეთ თქვენი აზრი. ეხლა აი ამ ყველაფერში შემდეგ ის კაცი დასაბრედი არის თუ არა? იმიტომ რომ ანტი ტიპი იყო მონათფლობელი რა და მონათფლობელობას ეძახდა კაი ცხოვრებას, ანუ ცხოვრება გამიდადგურეს ტიპებმა და ტიპი იყო მონათფლობელი. მონათფლობელობა კაი ცხოვრება როდი დაგახდა? კაი წავიდეთ აბა დაუბრუნოთ ეს თავის პატრონს და ტვინიც უნდა მივასხმევინო, რავი, მე ეგეთი გადაწყვეტილება მივიღე. აი დაწერეთ მართლა კომენტარებში თქვენ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებდით, მოკლავდით თუ არა? მაგრამ მე მოკლას უპირებ, იმიტომ რომ ჩათალახი და დამპალი არის. გამარჯობა. გამარჯობა შედამპალო. აი ახლა კაი დღე ნაღდა თან დაგადგება. Show some respect. მე გადავები რანაირად უნდა ხცე პატივი შე დამპალო, შე მონაფლობელო შენ. There's no bringing back what I want. I want my job. My pride. აა, შენი საქმე out how we sakme na tleba jigas. დაუწვა. აი გრიატურ. აი გრე. საღოლ არტურ, იმენა ძმახარ არტურ. მიდი. აა, იმაშები რა ქვია? მესური? კიდე შენ მესო შე დამპალო. აუ, ამას თუ სახე არ გავაძრო ეხა? ამას თუ სახე არ გავაძრო, ჩემი კაი. მიდი, მალე მოჩეს კაცენსი. მიდი. მალე მოჩეს კაცენსი ამ დამპლის ამისი. აი, კრე შე დამპალო. და რა თქმა უნდა, Red Dead Redemption 2 სისტემამ ონორი მომამატა. ანუ გამოდის რომ Red Dead Redemption 2 წვეთს რომ ეს არის კარგი, რომ ჩვენ ეს ადამიანი მოუკალით. აზემოდით, ანუ თვითონ Red Dead-მა გააკეთა ეგრე თამაში, რომ ამ კაცს რო კლავთ ონორი გვემატება. ანუ კარგ საქმეს ვაკეთებთ, როდესაც ეს კაცი მოუკალით. იმიტომ რომ ტიპი იყო მონათფლობელი, მთელი ცხოვრება ეგრე გაატარა და მოსაკლავიც იყო. ამიტომ მოუკალით. მოკლედ მეგობრებო, დაუბრუნდეთ ჩვენს ძველ საკითხს, ეს უკვე არის bounty hunting-ის მისიები, ცოტა გაგვიტაცა ამ ნაწილმა, მაგრამ არა უშავს, საკმაოდ საინტერესოდ განვითარდა მოვლენები, მინდა გითხრათ. ოპ, რაღაცა სროლა არის, რა ხდება ძმაო, ვინ ისვის, რატო ისვრის, რა ხდება? რა ხდება ძმაო? სამი ცხენით არიან მოსულები. რამეზე დირობენ? არა, თქვენ შეწუხება არ მინდოდა. ე, იარახს მიმიზნებთ? აა, ბოლო შანსი რომ გავიქცი არა? ბოლო შანსი.
ვაიმე, გადატედი, გადატედი, ოე, ოე. ცოტა ტყვია აქვს ამ რევოლვერს, დამავიწყდა. შენი, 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 შენი. ერთი. ორი. ოპანა, იზი. Easy. Вот сейчас я тебе говорю, ярахи გამოვიღენე, მაგრამ მარტო bounty hunting-ის მისიებზე არ ვიყერებ იარახს. ამ ვიდეოში გამოჩნდა საბა ერთი ჩემი ცხედი, გამარჯობა ცხენო, გამარჯობა, გამარჯობა, დავგაზოთ, ეხა დავგაზოთ, თორე ახ პოლიცია მოვადა ერთი ამბავი ატყდება, ჩემი ბედის ამბავი რო ვიცი. რა გასახსნელი მეილი გაქვს და მოდი ეგ მეილი შევამოწმოთ ჯერ და შემდგომ უკვე აქ bounty hunting-ის პოსტერი არის, აგი იქ ჩამოკიდებული და ეგეც ნახოთ. გამარჯობა, მეილი მინდა თქვენგან თუ შეიძლება. Invitation from Mayor Lemox. Wow, that's cool, man. აი შევამოწმოთ ეხა ვინ არის bounty hunting-ის მისიაში. ეს არის სახელით და გვარით მარკ ჯონსონი. აი, ავიღოთ მარკ ჯონსონი. პრინციპში ესები დაჭერილი მყავს მანამდე. ოღონდ დღეს მხოლოდ შუდისის გამოყენებით ვიდა მისი დაჭერა. აუ, თუ შემასთან გაინტერესებთ, ზოგი bounty hunting-ის მისია არის, რომელსაც ანუ საერთოდ არ სჭირდება იარაღის გამოყენება და პირდაპირ მიდიხარ და იჭერ. მაგრამ ზოგსაც სჭირდება და თან ძალიან. $25 პრინციპში ბევრი არაფერი არ არის. მე მგონი ეს ის bounty hunting-ის მისია არის, თავიდან რო გუნებდება და მეერე რო გარბის. აუ, აი ეს bounty რატენგის მისია ყოველთვის მეზიზღებოდა ძმაო იმენა მაგარი ცუდი ის არის რა ქვია ტიპს იჭერ ეგრევე ოჯახის თვალწინ მაგრად ეხავს ეს არის ეს კაცი არის აუ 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 როგორ ეხავს და რა კაი თემებზე საუბრობენ ბიჭო ვაიმე ვაიმე აუ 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 როგორ არ მიყვარს ამიში შესულიფა არ მიყვარს ვენ ვიტან ანუ შეხედეთ იმენა ოჯახს ნახეთ როგორ ემშვიდობება იმენა მე კიდე მიმყავს ციხეში უნდა ჩავაგდო ბიჭო თოკი სადამა ძმაო ბიჭო თოკი სადამა მოდია, ოე, შედამტალო. ბიჭო, ანუ ვერ იმასშვებიტო? გარბის ეს და აუ, შენ შემოგევლე, ეხა გააძრო თოკი, ანუ ამდენი ხნის განმავლობაში თოკს ვერ ვაძრობი და სანამ არ გავძუხანე ტიპი და არ მოვკალი იქამდე, არა მოიღო ეს დედააფეთქებული თოკი. არა, რა ჰეთ, რა ჰეთ? ჰეთ არ მინდა, რა თმინდა ჰეთ? წამო, წამო, ძმო, წამო, რა უქნა, იგი გეკითხები რა უქნაი, აი სხვა გამოსავალი მაქვს რა მე, ჰა. წავედა ლეგენდარული პელტის დედაცარობა, ტირაკაზო გადაკიდებიდი რა. აუ, იმენა როგორი ცუდია მიდია რა, რი არაფერი არა ჩანს. სად მივდივარ თუ ასე ვიყო ჩემი გაი. ჰა, სო, ეგ არის, მე მგონი მეორე გამოძვერით. ბიჭო, რა ცუდი ამინდია, ტო? აა, ცოცხალია, ეს კიდევ кай. შედამპალო შენ. ხო, ე, ხო, ხო, ვიცი არა რომ ესეთ რაღაცას იზავდი და. მისია გავაფუჭე ხალხო. მისია ჩაფლავდა ხალხო და რის გამო გამარკვევთ? ანუ თოკი არ გამოიტანა თოკი. არა, თოკი არა ჩანდა რომ მივსულიყავი და დამეჭირა. ანუ თოკი რატო არ ამაქვს? თამაში რატო გაიბაგა? აუ გამადლობთ. გამოჩდა თოკი. სად არის? აა, უკვე დაჭერილი მყავს და თემა? აი, რაზეა საუბარი? პიკაპ. მოდი აქ. კიდე გამექს ეს დამპალი ვინა? ანუ არიღლება ხო ხედავ რომ გიჭერდა. ანუ რა გინდა? არა, მე გაქცევას რომ ჩალიჯობს აღასერად გუზე მომეშვება ხოლმე რა. იმიტომ რომ ის არის რა ქვია, ხვდები რომ ესეც კაი ჩათალახი არის. და ისეთი ის არ არის რა ქვია, ჯიგარი ტიპი როგორც გვეგონა მისის გამალობაში. ჩამობლელ და დაღამ და ია ია ო. როგორ არ მიყვარს ხალხო სიბნელე ვერ წარმოედგით. რა ხთ ესეთი სიბნელე ძმო ვარ გამიგი. ვაფშე რა იარა ჩა სად ვიდეო არ აზიარავა იმენა რაიდერს ონ დი სტორმ იმენა ბიჭო არ ჩაც არაფერი ხალხ ვაიმე არა ჩაც არაფერი მე მგონი მოკდა ეს უბედური ხო არ მოკდა ანუ ტიპი იმენა სადღაც ავაკაპოტე ბიჭო სტოპი კი არა ანუ არაფერი არ ჩანდა ან დაღამების ეტაპზე არაფერი არ ჩანს ეკრანზე წამოგეხვეწები არ მინდა ხელით წავიყვან ჩუგრი ჩუგრი მე მყავს დამნაშავე დანიშნულების ადგილას სამ ფეხით პოლიციელო პოლიციელებო გამარჯობა დამნაშავე მოვიყვანე ო ბაზარი არა იმენა მაგარი რაღაცა უთხრა შერიფმა შენი სელი მანდარიო მადლობა უნდა თქვა რომ ეგ სასაფლაო არ არისო yes yes that's true that's true man სიკვდილი არის ყველაზე ცუდი რაღაცა ალბათ ადამიანში ციხეში ყოფნა ჯობია მე ეგრე მგონია ალბათ ადამიანის პრიორიტეტებზე აი დამოკიდებული go to sheriff's desk because I need some money boss hello hello მადლობ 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 ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა $25 yes $79,000 კიდევ $25 დავამატე შენ რა გაგინა ანუ ამდენი ხანი ხო მოგათრევდი წყარ ჩვიდა და გაჩუნდი რა ეგ არის მეგობრებო ჩვენი $25 ავიღეთ bounty hunting-ის მისია შევასრულეთ ხოლო შვილისთვის დახმარებით მაგრამ შვილისა რეალურად არ გამომიყენებია მაგრამ არა უშავს სამაგეოთ ის პირველი მისია ძალიან საინტერესო იყო და ვფიქრობ ვიდეოს გადასაღებად ღირდა მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო ძალიან დიდი მადლობა რომ გიყვეთ არხის გამოწერა ვიდეოს და ლაიქება სტანდარტულად უნდა გავიწყდეთ მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით. Adiós.